ყველაზე ხალხმრავალ ადგილას წითელ და თეთრ მაისურიანი ახალგაზრდები გამოჩნდნენ. მუსიკა და შეძახილები ერთმანეთში შეირწყა. მოედანი წამიერად გაივსო. ნაციონალური და უცხოური ჰანგები ერთმანეთს ჩაენაცვლა. გურული ფლეშმობი ხორუმით დასრულდა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ფრთის მიერ ორგანიზებულ შოუს, რომელსაც „მე მიყვარს საქართველო“ ერქვა, რიგითი ოზურგეთელები და მაჟორიტარობის კანდიდატი რამაზ ნიკოლაიშვილი დაესწრნენ. იყო ჩაღეთ ჩვენმა მთლიანმა გუნდმა, ერთიანა ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდულმა ფრთა და ყველამ ერთად შევძელით, რომ გაგვეკეთებინა ეს ძალიან მაგარი ფლეშმობი ქუჩაში ცეკვა. და მე მგონი ყველამ დაინახა, როგორ გაამართლა დღევანდელმა დღემ. მეთუმეტეს გვინდოდა, რომ ყველანი ერთად ყოფილიყავით, ავირჩიეთ ტერიტორია ისეთი, რომ ყველაზე ხალხმრავლობა არის აქ. მთავარი მოტივი ამის და მთავარი იდეა არის ის, რომ გვერდში დავუდგეთ ჩვენ აი ძალიან მაგარ, ერთ-ერთ ყველაზე მაგარ დღევანდელ საარჩევნო სიაში და მაჟორიტარებში ადამიანს, ბატონ რამაზ ნიკოლაიშვილს, რომელსაც უამრავი რამაა გაკეთებული ქვეყნისთვის და ეხლა გადაწყვიტა, რომ მიხედოს საკუთარ გურიას და ოზურგეთს. ჩვენც ჩვენი მხრიდან ყველანაირად გვერდში დავუდგებით ამ ადამიანს, მთელ ნაციონალურ მოძრაობას და ყველა ქართველს და ვისაც საქართველო უყვარს უყველას. ეხლა კი ჩვენს ეთერში.